გამარჯობათ გოგოებო. დღეს გაგეცნობთ ჩემი სახის მოვლის ყოველდღიურ რუტინას. მე ერთად არ მაქვს პრობლემური კანი, როგორც იცით, და ერთადერთი რაც ყოველდღიურად ვიყენებ არის მაკიაჟი. საკმაოდ ისე ძიმე, ასე ვთქვათ, მაკიაჟს ვიყენებ და შესაბამისად ყოველთვის ძალიან კარგად შეიძლება სახის გასუფთავება, მოვლა და დატენიანება, რაც ყველაზე მთავარია. პირველ რიგში, რასაც ყოველდღე კომბინირებული კანის შემთხვევაში ვხმარობ, ყოველ საღამოს, ეს არის ჩვენი HQ სილიკონის აპარატი. ეს აპარატი გვაშორებს მაკიაჟის ღმერთჩემს და ნარჩენებს, კლარ უჯრედებს, სისხლის მიმოქცევას არეგულირებს და სახის სტიმულაციას ახდენს. აქედან გამომდინარე ძალიან კარგად, ასე ვთქვათ, მისუფთავებს სახეს. პირველ რიგში დიდ მასკა პროცედურის დაწყებამდე პირს ვიბანთ ძალიან ოდნავ. შეგვიძლიათ სახე დავისველოთ. აპარატსაც თუ დავასველებთ იქნება ძალიან კარგი. შემდეგ დავიტანთ HQ-ს გელს. ვრთავთ აპარატს, ვარეგულირებთ სასურველ სიჩქარეზე. და წრეული მოძრაობით იმუშავოთ სახეს. ხო, და რაც ყველაზე მთავარია, თვალის ზონისთვის, თვალის უპოებისთვის, ანუ ნაწილისთვის, აუცილებლად ვუწევთ ვიბრაციას და ვიყენებთ ძალიან დაბალი ვიბრაციით ზედა პატარა ნაწილით, რომელიც არის კონკრეტულად თვალის უპოების ზონისთვის. ესეთი მარტივი მოძრაობით შეგვიძლია, რომ ჩვენი კანი საღამოს ან თუნდაც დილას ძალიან კარგად გავასუფთავოთ მაკიაჟისგან და აბსოლუტურად ყველაფრისგან. ესეც. პროცედურის დასრულების შემდეგ პირი ისევ აუცილებლად უნდა ჩამოვიბანოთ, რომ ეს გელი მოვიშოროთ. ვიმშრალებთ სახეს. შემდეგ ეტაპი, რასაც ვიყენებ, ეს არის თვალის რეგენერაციის აპარატი. ესეც HQ-ს პროდუქცია. ეს აპარატი გვეხმარება თვალის უპოების ღრმა დატენიანებაში, სისხლის მიმოქცევას არეგულირებს და პატარა მიმიკური ხაზებისთვის, ნაოჭებისთვის და ზოგადად ჩაშავებული თვალის უპოებისთვის არის ძალიან კარგი მასტიმულირებელი საშუალება. ამ აპარატს მე პირადად ვიყენებ ყოველ დღეს საღამოს, მაგალითად. ასევე ამ აპარატს აქვს თავისივე დამატენიანებელი თვალის კრემი, როგორც ისეთი ცულობის არის. და თუ გჭირდება მეტად ასაკობრივი პროდუქტი, შემძლია რეგენერაციის აპარატი. შემოგთავაზეთ, ანუ ეგრეთ წოდებული ბიორევიტალიზაციის აპარატი, რომელიც სისხლის მიმოქცევის რეგულაციას იწვევს, მიმიკურ ხაზებზე, ნაოჭებზე ძალიან კარგად, ასე ვთქვათ, შეგვიძლია გამოვიყენოთ. ხო, გაჩვენებთ, როგორ ვიყენებ თვალის რეგენერაციის აპარატს. დაახლოებით 3 წუთიანი პროცედურაა და ცხელი ვიბრაციის შემდეგ აუცილებლად გადავიდივართ ცივ ვიბრაციაზე. ესეთი მარტივი პროცედურა. ჩემი კანი მოკლედ ძალიან კარგად დატანიანებული, ასევე თვალებით და ახლა შეგვიძლია ნიღაბი დავიტანოთ სახეზე, რომელიც ფორებს კრავს და ცხიმიანობას გვირეგულირებს, რადგან მაქვს კომბინირებული კანი, ყოველთვის ჭირდება კვირაში ერთხელ ან მინიმუმ ორჯერ ცხიმიანობის დამარეგულირებელი ნიღბის გამოყენება. დავიტანე აი ეს ნიღაბი, რომელიც დაახლოებით 20 წუთის განმავლობაში მექნება სახეზე. მოკლედ გოგოებო, 20 წუთი უკვე გავიდა და შემძლია მოგიხსნა აი ეს ნიღაბი. მაგრამ არ ვაგდებთ, იმიტომ რომ ძალიან, ასე ვთქვათ, ისევ ძალიან სვალია, მინიმუმ 2-3 ჯერ შეგვიძლია გამოვაყენოთ, აი ესე დავკეცავთ და ჩავაბრუნებთ თავის შეფუთვაში და შეგვიძლია რომ მაცივარში შევინახოთ და შემდეგი პროცედურისთვის უკვე უპრობლემოდ გამოვიყენოთ. ახლა დრო დავიტანიანოთ კანი. ეს არის HQ-ს დამატენიანებელი კრემი, რომელიც ყველა ტიპის კანისთვის გამოიყენება, ძალიან მომწონს, რადგან აქვს თხელი ტექსტურა და ძალიან კარგად და ძალიან მალე იწოვს კანი.
ასეთი იყო ჩვენ ყოველდღიური კანის მოვლის რუტინა. თუ მოგეწონა ჩვენი ვიდეო, გაგვიზიარეთ თქვენი კითხვები, მოგწერეთ აუცილებლად ჩვენს Instagram გვერდზე, Facebook და ასევე ჩვენს საიტზე morbiotic.gz-ზე, ან შეგიძლიათ მოგწანოთ პირდაპირ ჩვენს ლომაზე შოურუმში და აიდგილზე ნახოთ ჩვენი ყველა პროდუქცია, დატესტოთ და გაიცნოთ ჩვენს შესახებ ყველანაირ ინფორმაციას. დროებით, გემშვიდობებით.